გამარჯობა ულოცავ ამერიკელ ხალხს პრეზიდენტის არჩევას დიდი ალბათობით უკვე დასრულდა ამერიკაში არჩევნები რაც მიმდინარეობს ახლა თავის შედეგზე ვერ იქონიებს გავლენას და ამერიკის პრეზიდენტი გახდა ტრამპი კონსერვატორული იდეების მატარებელი ადამიანი და ეს ჩემთვის ნიშნავს იმას რომ უკრაინაში ომი დასრულდება შემისი შედეგი მისი მსვლელობა ომის შემდეგ ეგრეთ წოდებული მშვიდობის წვირთი უკრაინელი ხალხის კისერზეა და ზარალიც რა თქმა უნდა როგორც ადამიანური ისე ინფრასტრუქტურის ცალკე პრობლემებს შექმნის ამერის შემდეგი განვითარებისთვის მაგრამ ეს განხილვის სხვა თემაა მე უბრალოდ მინდა ვკითხო თქვენ უკრაინის პატრიოტო ქართველებო რომლებსაც საკუთარი სამშობლო ერთად ბილზე გკიდიათ თქვენ როგორ გადაიტანთ ომის დასრულებას იმ ფორმებში რომელიც თქვენ შედეგს არ მოგცემთ და იქ ბევრი ფულის საშოვნად რო ხართ წასული ომში და მარტო მაგიტო რო ხართ პატრიოტები თურმე კეთილი მხარის ომში რო გინდათ გაარკვიოთ რა არის კარგი და რა არის ცუდი აი თქვენ რა გეშველებთ და კიდე იმ ხალხს რა ეშველება საკუთარი ეზოს ყორე როა გაუმაგრებელი და ამერიკაში არჩევნები როგორ დამთავრდა იმის გულისთვის თავს რო იკლავს აი ეს მინდა თქვა ამ ეტაპზე შემდეგ საუბარს გავაგრძელებთ გეოპოლიტიკურ მოვლენებზე